საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის ინფორმაციით საკაბელო კომპანიებმა ეგრეთ წოდებული მასტკერის პრინციპის განხორციელება დაიწყეს. 1 აგვისტოდან საქართველოს საარჩევნო კოდექსით გათვალისწინებული რეგულაციები ამოქმედდა, რომელიც საკაბელო ოპერატორებს ავალდებულებს, რომ წინა საარჩევნო პერიოდში საერთო მაუწყებლობის ლიცენზიის მქონე მაუწყებლების ტრანზიტი განხორციელო. ამ მომენტისთვის საკაბელო ოპერატორებმა სატელიტური მაუწყებლობის სიგნალის ტრანზიტი უკვე დაიწყო რამდენიმე კომპანიამ. ტექნიკური პარამეტრების შეთანხმების პროცესი მიმდინარეობს სილფნეცსა და მეცხრე აქ შორის. თქვა კომუნიკაციების ეროვნული კომისიის განცხადებაში.